არ ვიცი ის გაფრთხილება მივიღე და ერთი კვირა ჩემი ვიდეოები არ აიტვირთება. თუ რა ხდება ვერ გავიგე, იმიტომ რომ ვიდეო ავტვირთე. ერთი კომენტარი წავიკითხე, ანუ მონეტიზაცია როგორც ვაკეთებ ხოლმე, მასევე ჩავთე სადღაც კიდევ კაივი. გულიდან დამიწერა კომენტარი. და ძალიან დიდი მადლობა მას უცებ კომენტარზე და ჯაბას მეგობრებო. იმ კომენტარს დავაჭირე იქ ვიდეოს და იქიდან რაღაცა როგორღაც მონეტიზაცია ჩავთ. მაგრამ არ ვიცი ახლა ეს ვიდეო თქვენთან ჩანს თუ არა. ნახეთ ჩემთან ბოლო ვიდეოს მიჩვენებს აი სენაკიდან მოგესალმებით. ანუ გუშინდელს. ახლა რაც ავტვირთე მაგას არ მიჩვენებს და ვერსად ვერ პოულობ. გარდა ახეთ იმისა იმ კომენტარს რო მივყევი და აი მართლა ყოლაპირი მაგრამ აი გადა ამისა ნახეთ აი აიცა კომენტარები გამორთულია რატომ ეხა ამის კომენტარებსაც ნახეთ. ასე ვერ ჩავთო. ვიდეოში უნდა მქონდეს. აი აქ უნდა მქონდეს, ნახეთ. მივაგენი კომენტარების ჩართვას, როცა მირთავს მაგალითად ის, რა ქვია, YouTube-ი, აი აქ რედაქტირებას ვაწვევი და აი აქ მიჩვენებსა. ეხლა ეს ვიდეო რომ არ მაქვს, კომენტარებსაც ვერ ვთავ. ეხა რა გავაკეთო რა ჯანდაბა? როგორ და რანაირად მოვიფიქრო რომ კომენტარები დაიცა? შედეგად ეს კოს გამომიდან. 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 გამაცაზე. მე ვერაფერს ვერ გამომიდა. რიქში შემდეგის დაკრა არ არის. აი გავდაბრი. აი გავდაბრი. არაფერსანიშებარა ეხა სანამ უხა არ იქნება ამას ვერაფერს ვერ გავაკეთ. რატომ არ არის? აი არ არის. და აუცილებლად ჭირდება რომ რედაქტირებას დავაწყვე. რატო გამომიქცა ეს კომენტარები? აქედან ჩათვა მე არ ვიცი. ნინი და უფ ready steady go yes ready steady go read it here აი ჯანდა ან ბამს მოგეთ მოხარ რომ მოვაშიელება იმან დამე გააკეთოს ან და არ ვიცი მართლა არ ვიცი მეტი არაფერი რატომ არ უნდა ჩანდეს ჩემს ვიდეოებში ისიც დავკარგე. მოგვიანებით ჩირო შევინახე. მოგედა ვიცი, გაბაზებული. როდესაც მაქვს ის მომენტი აი ამ წამიდან გამომდინარე პური და წყლიდან რომ აი მართლა ძალიან ცუდა თვალ და გძნობ რო უკვე წნევა და ვარ ვიღარ მხოლოდ კრიტიკულ სიტუაციაში
სიტუაციაში შაქრიან წავსვა. ერთი კოზი შაქრი. გითხარით, არ ამირიოთ. არ აქე. გეგა. დადევი თავის ადგილზე. სათამაშოების მეტი რა გაქვს ბიჭებს ბიჭური? არ მინდა მე ის იქიდოს ლამაზად. დევს თავის ადგილზე. აბა ის სადაც? რა? ის აკადოსე. ნა? მე ვიც. გაგავაკეთო აბა ამით. სარვარ გადაა. ადა ჩხავდა სპაგეტი უნდა. იქაც ყოველ ხელაკეთები თითქმის სპაგეტს ხალხო წარმოგიდგენია. ყოველ ხელ სპაგეტი გააკეთე. გუშინ არ დავაკეთე არაფრის დიდებით, ლობი რომ მქონდა მაგისო. ეხლა კიდე აი აგე, ეხლა კი ვლაპარაკო მამაში მის აზრი მაქვს და აი სად წავიდა ეს ჩემი ვიდეო. სად წავიდა? იმდენი ხანია რომ ფატანილი მაქლეიბები დასავლენ. ხანი მეუბნება რომ დღესაც გაგეტანაო ეს რა ქვია. იმის ლინგებზე და სამბებზე კაც. მე მეუბნებოდა დღესაც გაგეტანაო. ადამიანს რომელსაც ყოველდღე გამქონდა აქაც რო ვიყავი. ეს ლასტები რო ვიყიდე. არ აღმოჩნდა კარგი ხარესტი ხალხო. ამასაც მოვაძვრე ის შავი ძილი. ყველგან სრიალებს ცოტა წყალი რო იყოს დაგახეთქებს ძილს. კინაღამ მომკლა იქ იმ კარს რო მივეხეთქე მაშ. ეხა რა მინდა? სეთი სეთი საყიდები აქვს. ხახს მოვიტა ნიოს რასაც დააყრით იქნე ჩააგაგებთ მე კიდედიკო. ამ თვეში ვერ გადავდივარ ზღვას, მაგრამ მაინც საქმე იყო. ერთი კვირა რატო უნდა ჩამომართო? სპეციალურად ხო არ დავიშავებია ის? არ ვაჩვენებდი რომ ცოდნოდა რომ მაგის გამო შენიშნას მივიღებდი. სპეციალურად ხო არ გამიკეთებია რა? წესდებას გაეცანიო, ვეძებე, ვერაფერი ვერ ვიპოვე წესიერად. მანდრა წერია, როგორ გავესმა.
მარი ვინახეთ რომ ჩავყარე ამიტომ მეც რა დავამატებ მარიტევა და დავკნა აი ესე ძვირფასებო რვა კვერცხი მოუხარშე და გავჭერი შუაზე რომ ჩავალაგო ბაჟეში. მოკლედ ძვირფასებო ისეთი უხასიათობა დამემართა რომ ვერც წარმოიდგენთ ეხა მაგის გამო. ეს ბაჟი გავაკეთე და ამაში ჩავალაგე. ამაში ჩავო, გასქელდა. მიზარდა ის ტელეფონის მოხსნა ხალხო და აი ბაჟი არა მოგეთ. საცი არა ბაჟი. ბაჟი. კარგად, მეტი უფრო მეტად კარგად ვერ დავაბლენდერე და არ ვიცი რატომ. ალბათ მე ვფიქრობ, იმიტომ რომ ნიგოზი მე გავრეცხე და გავაშნე ხალხო, თვათ მშრალიც არ იყო სიმართლე გითხრათ. ჩაუწიეგოდე ხმას. აგეთიც გავაკეთე. გეგა ჩუმად ადაც დავაზინე. ამათ უჩი დაუყვები რამეს რო ამირევე. ხო და სხვა ვერაფერი ვერ გავაკეთ. Yes. ნი ორი და ის სუნელი გავუკეთე მხოლოდ. მეტი არა. მე რო დამას. ფორცი სუნელს რომ ეძახი ჩაი ის. სპაგეტისთვის მწვანილი არ მაქვს. მუხაჯერ არ არის გამოსული, თორემ ეტყვი, აი რამდენი გავაკეთე. ნახეთ, ოღონდ ჯერ აც მომირევია ქვემოთ აქ ცოტა წვენი. იმიტომ არ ვურევ, რომ არ მინდა, რომ ის გაშრეს. რომ მე იმისთვის კაი იქნება. წვანილს რო ჩავაჭრი, ისევ იმას ვისა წამოვადუღე. მე კიდე კარგად გამომდის ეგ სპაგეტი, იმიტომ რომ მაგალითად იქ ჩემთან, ჩემი დედამთილი ხომ ხარშავს ამ იმას, მაგანოს. მერე ცალკე მოთუშულს მოაყრის, აურევს, ვსიო და მე კიდე ერთი ხუთი წუთი მაინც კიდე კარგად გამომდის, მაინც ვადუღებ ხუთიო. ყველაზე ნაკლები 3 წუთი მაინც. ხო და ერთი ის იყო მაკარონი, ხო გითხარით? იქ რომ იყავით. სამი ვერ მოვზილე. ბორჯომში რომ იყავით, საცოდაობა იყო ხალხო. ეგ წავიღე იქ კიდე. ჩკალში დე და მე რომ შედეგავით.
გასი წავიღეთ და იქაც იქაც ესე იყო, ანუ ისე ჩაიშალა, ისე ჩაიშალა. კიდევ კაი მერე ჩემმა დედამთილმაც გააკეთა. ოღონდ ის ისე თავისებურად და მაინც რომ დაიშალა. საცოტა აბა იყო. ჩემი გაკეთებულიც და ისიც. დედა ის არ მაქეხა ჩემი პური სხვა პური არ მინდა არა მაქვს და მუხას უნდა უთხრა ეგეც ერთი ცალი ორი დღე მეყოფა თუ ბავშვები არ შემიჭამენ მაგრამ ესენი მართმერე საჭმელად გამოვიდან თუ არა ვсё ეგრევე წაგლი ჯვაზე არიან ეხა კიდე რატომ არ გაბრაზებული თუ ნაწყვეტი დავჩნები კარგი ერთი ესე იგი წავიკითხე მე ძვირფასებო ხმა თუ როგორ აწითხებს კაც როგორ აწითხებს ან მინდა გენაცვალ რაკეთ დავჯდები ისედაც კი დამწვარი ვარ, მაგრამ ეს ძალიან ძალიან აწითხებს აი კარგი. ახო, ანუ ამ საღამოს დავსვისა, შევიღებავ და დავიბანი. ესე იგი. გადავიკითხე. მე მეგონა არყის გამოხთასთან დაკავშირებით ხალხო და რას მიწერენ იცით რომ ანუ ბავშვის უსაფრთხოებაზე ან ბავშვმა რო იცეკვა როგორ გითხრათ რაღაცნაირად წაიცეკვაო და არ ვიცი რა წაიცეკვა რომელმა წაიცეკვა ეგეთი რომ ის ვიდეო გამიგრე ან მდინარეზე ბავშვები არ დაყავთი, განზღვაზე არ დაყავთი ბავშვები, რომ რა მოხდა იქეთი ამ ჩემ ვიდეოებში, რომ ესე გაფრთხილებას მაძლებენ ვერ გავიგე. ბავშვის უსაფრთხოებაზე ზრუნვა და ბავშვის რაღაცა მოკლედ რა ძალიან ისეთი უაზრობები, რომელიც მე მაგალითად აზრად არ მომივიდო და ჩემი ვიდეოდან კი არა, რა ვიცი, რასაკეთებენ ჩემი ბავშვები ვიდეოში ისეც. აი, გულისხმობ. როგორ გითხრათ ხალხო, როგორ უცენზუროს, ანუ აი, რაღაცნაირ ცეკვაზე გეუბნებით. რომელი რა იცეკვა ეგეთი? ანა. ან რომელიმე, მე არ მახსოვს. არც თავი მაგ იმის მაგალითად რომ მაგრამ ის ვიდეოს ხო წამიშალეს რას უყურო ეგეც არ მაქვს მოკლედ არ იცი რა ეგეთი რაღაცა დამიწერეს უსაფრთხოება და მე ბავშვის აი ესეთი რაღაცა იყო ვის შევედავ რო ვიცოდე ვისზე მაგ მისაწერი დეტალურად აუხსნიდი რაღაცებს ვეტყოდი მაგრამ მგონი არ ვიცი ორი გაფრთხილება მაქვს თუ ერთი იმიტომ რომ სამ გაფრთხილებაზე არხიც გამიუქმნდება აი ესეთი ამბები არის ჩემო ძვირფასე ბედი არ გინდა არა და არ მინდა ყველაზე ნაკლებად მინდა ჩემი არხის გაუქმნება თან რაღაც სისულელეზე რამე რო იყოს კიდე მესმის აი რაღაცას რო დაგიდებენ თვალწინ და ეს უცენზურო იყო და რატო გააკეთა შენმა ბავშვი აი მეორე ხმა ის მქონდეს
მაგაცი როდის იქნება რომ მომიგროვდება მე ამდენი გამომწერი როდის მეყოლე და მაგაზე მე ნერვიულა როდის დავიწყე ეს ვიდეოს გადაღება ანუ იმას რომ აკეთებდი ისე იმით გულით დავიწყე ყველაფერი და მე გამიფუჭდა ესე წამში ხასიათი ჩხილებზე კიდე გითხარით რომ გეტყვით სიმართლეს მეთქი ყველა მტყდება თითქოს ესეც აი გვერდზე გამტყდარი მაგ ეს ვიცი და ესეც აი ეს თითქმის მოდის უკვე აი მოძრაობს ეს ხო ნახეთ ეს რაც ის ფრჩხილი მქონდა ჩემი ისიც კი ტყდება ესეც კე მართალი ხართ ამის ბრალია ყველაფერი შილაკის ან უნდა გამეკეთები ან ხშირად მომიწია მე გაკეთება მაგრამ მაინც არა მაინც კარგი არ არის ეგ შილაკი ეს არის ჩემი დასკვნა ეგ ეხა მომაშორებია მინდა არაფერი მაგრამ რომ ეზარება ეხა იმ გოგოსთან მისვლა უფასოდ იმას ეკუთვნის სადაც გავიკეთე იმიტომ რომ მქონდა ის რომ მომაცილა მაგისი ხუთი ლარი აიღო ისედაც იმ სისქეა მე იმას არ გულისხმობ ვიფასებო იმასთან არ ვიყავი იცით მოკლედ ეხა უნდა მოვიძიო იქ აფთიაქში არის რაღაცა ოქროს ფერში არა უფრო სხვა ფერში ლურჯში ცისფერში მგონი ლაქი ათლარამდე ღირსო და ის უნდა ვიყიდო. თუ ის გამოვიყენე ფრჩხილები რომ ცოტა გამომიჯამთელდეს ესე ვთქვა. როგორ მაწუხებს არიცი თავის დაბანის დროს აი ძალიან მაწუხებს. რომ ბანაობა ის ესე ვიცი ხოლმე მე გაკეთება და პირდაპირ ამიმებში დამტრეული რომ აქ ფრჩხილი იქ შედის. იქ შეყვება ხოლმე ჩემით. გამიყვითლდა ჩემი ფრჩხილი, შიგნიდან ჩანს, რომ გამიყვითლდა. მოკლედ ესე. კარგი, კაი დროს მივხვდი. არ მინდა მეტი გაფრთხილება რომ მივიღო. ვეცდები რომ მხოლოდ ესე ოჯახური კონტენტი მქონდეს რა სამზარეულოდან რომ არ გავიდე. ანუ რაც მქონდა და რითიც არ მიმიღე ან შენიშნები ქალაქში გასვლა იქნება ეს თუ რაც იქნება მოკლედ რა. ძალიან შევეცდები. არ მინდა ამარხის და გარკვა. ძალიან არ მინდა. მოკლედ ესე, მაინც გავაკეთებ მეთქი ვფიქრობდი, გავაკეთება. ეს იქნება რა მოკლედ. მიხედე ახლა ვაჭმე ერთ წამს ნაკბენები. ნაკბენები აქ საშინელი. სუბხანა უნდა. სულ უნდა მოხანო. სპაგეტი მაინც დაუყარე სპაგეტი ამას. სუნი ეცა თუ რა იყო არ ვიცი.
მიდიდიკო, ჩანგვიდე. ხელით რატო? აუ, მამიკოსაც უნდა დაურეკო, თორე დავიწყდება, მოკლედ. წავედი აბა ძირფასებო და შევეცდები, მერე მოვიდე. ხახანე არ ვიცი, მაგრამ მაინც ნახოთ. რა ვიცი, ჯერ არ ვიცი. დროებით აბა ყველას გისურვებ პოზიტიურს, მშვიდობიანს და ტკბილ ხამს.